გაუმარჯოს, მოგესალმებათ, ზარმაცი მანანა. სამის 15 წუთია და რას ველოდები რომ იცოდეთ ახლა. და არ მიზარმაცია დავალაგე კიდეც ერთადერთი დამჭა გამოწმინდა. აი ხედავთ პოლის ატრიბუტებს იატაკის საწმენდ. ხო და რა ვიდგეს ჯერ. იყოს რაც მისლის. დავალაგე მოკლედ გამოვასუფთავი ყველაფერი რაღაცა ნინოს საწოლი არ ამილაგებია შეგნებულად, იმიტომ რომ სულ მაგას ვეუბნები რომ ანუ საკმარისი დრო გაქვს იმისთვის, სანამ სკოლაში წახვალ, რომ შეჭამს დილით ვაჭმე ხოლმე ჩაი კარაქიანი პური ან ჩაი ყველი პური რაღაცა შეჭამს ხოლმე და ყოველთვის ვეუბნები რომ გააქვს ძალიან საკმარისი დრო იმისთვის რომ საწოლი აალაგო, ხო და მაინც მაგრამ მეზარებოდა და არა ვალაგე. ხო, ეხა კიდე მივდექ არ დამიუთვები ხახნო რომ იცოდეთ რამდენი დასაუთვებელი. ხო და იცი რა მომიტა, აი საუთვებელს და გამოწმენდაზე მეკეტება უკვე. თუმცა მაინც ჩემი გასაკეთებელი და მე უნდა გავაკეთე და აუცილებლად გავაკეთე. ხო და ამ დალაგების პროცესში რომ ვიყავი, ვალაგებდი რაღაცა ვისვენებდი, ხანდაბლა ჩავდიოდი ერთი ღერი. ივანე მიწევს აკომპანიმენტს მეზობელი ოთახიდან. ხო და ვფიქრობ რა აი რომ დადიხარ რაღაცას აკეთებ და გეფიქრება ჭამაზე. აი როგორ მეფიქრება ჭამაზე ნეტა იცოდეთ. დილას მაწვენი და პური შევჭამე. ჩემი ბავშვობის საყვარელი. ეხა მაქვს ცოტა რძე. მაგრამ არც იმდენი არ მაქვს რომ მანი გავაკეთო. აი უზომოდ მიყვარს და აი მეორე მოტანას რომ მომიტანს ლაშარძეს, გავაკეთებ მანის. დღეს კაკაო გავიკეთე ჭიქაშივე და ის დავლიე და აღარ გავაკეთე რომ ნინოსაც უყვარს კაკაო და ისა რომ მოვეკ ნინოს გავუკეთებ თქო კაკაოს და რა ვიცი რომელიმეც დალევს კიდე არ. ხო და კაი ვფიქრობ მანის ვერ გავა. აი რა შეიძლება მანანა რა გინდა და ხო გავხედე საათს 2:10 წუთი იყო. ეხა 3 დაწყებული. რა ჩამირიცხება. უფრო სიმწერს. ხო და აი მაგაზე ვლაპარაკობ რა ჩაურიცხე ხლა მაგ. ხო და ეხა ვფიქრობ ლაშას დაურეკავ ჯერ თქო, რომელ საათზე მოდის 2:10 წუთია და დაახლოებით მოდის ხოლმე 3:30-დან 3-მდე ხოლმე აი ესე. ხო და როდის მოდიხარ მეთქი და აი გაკვეთილები მთავრდებაო 15 როკლია საათს. ანუ იქამდეა მთელი საათს ნახევარი. მეთქი რაღაცნაირად მეთქი ხაჭაპური ხო არ გინდა მეთქი. კაი ხაჭაპური მეთქი რაღაცა და ხა მეთქი შევკვეთავ მეთქი ჩვენთან საცხობში და როა მოილი ამოიყოლე თქო და დაურეკე მე საცხობში. დედა ჯერ ძლივს გაველი ერთთან დავრეკე მეორესთან მესამესთან და მე მაიესთან როგორც იქნა დავეკე. მოვასწრებთო კიო და მეთქი ცხელ. ზუსტად ანუ იმ დროს გამოიღებენ საცხობიდან როცა ლაშა ამოივლის რა და აი ველოდები ერთ ნახევარ საათში უნდა მოიტანოს. რო ვიცი რა ხა ის მოდის ხაჭაპური ისე მშია რომ რა იყოს ხო და ეს ამოვიტანე ხა ჩაის გავამზადებ აქ ჭიქებით და ქაფ ხაჭაპურს რომ მოიტანს მივაყოლებ. იცი რა გემრიელი ხაჭაპურია ხალხნოთან უნდა განახოთ თქვენ. არ ვიცი აი უგემრიელესი ხაჭაპური ისეთი ხაჭაპური რომ როწყვება ხოლმე და რომ მიაკვთ ხოლმე სულ მინდა რომ მოვაკმინჩო. ოღონდ მართლა ჯერ დავაიმე ძალიან მაგარია. ხო არსებობენ ადამიანები რომ ხაჭაპური არ უყვართ. ან მე ვიცი რამდენიმე ბავშვი რომ ხაჭაპური არ უყვართ და ვფიქრობ რომ ეგენი სხვა პლანეტიდან არიან. ანუ ჩვეულებრივ ნორმალურ ადამიანს ხაჭაპური როგორ არ უნდა უყვარდეს. თან ცხელი. თან სუფთა ყველით. ხო ხარ დაიწყო თუ სუფთა არა ეს სუფთა ყველი. მართლა არანაი ფხვნილები მნილები და დედის გემოები და რაღაცები არა. ხო და განახებთ
რაც ძალიან გებრიელი იქნება. იმედია ცხელი მოვა. ხო და ეხა უფროსმა მომწერა რა ჩამიგიცხეო. წეღან შეკვეთა რომ მივეცი უთხარი რომ ანუ თქვენ მეთქი გამზადეთ თქო. აუ რა გამოუერთე. ხო და უფროსთან მე მოვრიგდები მეთქი და ჩაურიცხე ხაჭაპურის ფულით და გამახსენდა რომ გუშინ წამოვიღე ეკლერები. ჩემი კატუნია და დემე ვაიმე ხარ რა მომივიდა დემეტრეზე უნდა გამახსენდა. 25 იანვარს ჩემ ძმისშვილს აქვს დაბადების დღე ჰქონდა. ეგე როგორ უნდა გამოპრუტუნდე ადამიანი რომ საკუთარი ძმისშვილის იუბილე მე მამიდა ვარ ქალო. დამავიწყდა. გუშინ დემეტრ შემოვიდა საცხობში მე ვუთხარი. როდესაც მეთქი აქ ვიქნები და შენ ამ ტერიტორიაზე გაივლი და აი ხარ შემოხვალ თავს მოგაჭრი მე ვუთხარი. დემეტრეს კი არა 4-ვე ჩემ ძმისშვილს ეხება ეგ. ხო და ისა. ნეტა არ მიდა რომელიმე გაიარო და არ შემოხედოთ. ხო და ისა დემეტრე შემოვიდა იცი რა სიტუაცია მქონდა მინდოდა მუხლებზე დავვილიყავი და მეთქვა ვაიმე დემეტრე დაბავიწყდი ბიჭო. ხო და ვიცი რა დემეს უყარს ეკლერები და მივეცი და ჩემებსაც უყარს წამოვიღე. ხო და ეხა მაგაზე მომწერა რა ჩამირიცხე ქალო. ჩემა უფროსმა. რა ჩაგირიცხე და ეკლერები წამოვიღე გუშინ. და ხაჭაპური მომაქვს დღეს. აიგენ ჩაგირიცხე. ჩემ დაბადების დღეზე ტორტი რო შეუკვეთე ჩაურიცხე ფული. საღამოთი გადმომირიცხა. მეორე დილით ჩაურიცხე. მერე გადმომირიცხა. მერე ერთი კვირის განმავლობაში ეს ფული მიდიოდა და მოდიოდა. მერე გამაფრთხილე როგორც კი ჩამირიცხავ რაღაცაზე დამემუქრე. დამაფიცა თუ რაღაცა ვაღარ ჩამეც. ხო და ეგრე. ეხლა აღარაფერს არ მეუბნები და ეგე მივერიცხავ. 25 წუთია. 25 წუთია. ამასობაში აი მემაში ამ სიზარმაცეში და რაღაცაში ნინო მომიტანა სემიჭკა, ნახეთ. ხო და ერთი პაჭკა სემიჭკა მაქვს მიბლუყნული. ეხლა მთელი დღის მანძილზე, ანუ ეტყობა რომ ცივა და რაღაცა მთელი დღის მანძილზე სადამ აქ მეორე ცო მქონდა. ორი ცალი მეკეთა, გეფიცებთ. ვიხსენი უკვე? არა, ორი მეკეთა. ხო, ორი მეკეთა. არა, ორი მეკეთა გეფიცებთ. მაგრამ ერთ ცალი ღამაკ. ხო და როცივა მეთქი. ისა ეტყობა რავი, შემცივდათ არა, ანუ ამით არ ჩავსვარ დაბლა. ხალათს ვიცმე, ამის კაპიშონიც და ხალათის კაპიშონიც მაფარია ხოლმე. ხო და ისა. მაგრამ აი ეს მეწოდა, იწეღან ოღონ აი სიცივისგან რა. აი ეს აბუზულივით ჩავდიოდი და აბუზულივით ამოდიოდი. მერე ქათმე ხო ქათმებისთვის ჩავალია ეს. აი აქ ბაღივით რო არა პატარა. არაფერი ისეთი არ მითესია, მაგრამ პატარა ვარდებია რა და არაცდიან ოდნავ კოკორი რაღაცა ფოთლის მაგვარი რო გამოსჭამენ და შევიდოდნენ გავიხედავდი შიგნით ისე ჩავიდოდი გავრეკავდი შემოვიდოდი მოკლედ აი დამღალეს და მე როს ყველა შევყარე იქ პატარა ბაღში თუმცა აზრი არ აქვს ჯერ კი არ გადმოსულან მაგრამ მაინც მიხვდებიან ტვენები არიან რა ისა გადმოფრინდებიან ამიტომ ხვალე დილით სანამ გამოვუშვებ შევალ საქათმეში და როგორ გამოვუშვებ იცი გასოს ერთხელ ნანეტი რო შევაწერი ქათმეებს დავიჭერეთ წავაჭრი ბუმბულებს ფრთებზე გამოვუშვებ და ყველას რო გამოვუშვებ მე შევყრი იქიდან ვიღარცეთი ვერ გადმოფრინდება წყალსაც იქ დაუდგავ საჭმელსაც იქ დაუდგავ და საღამოთი გამოვუშვებ რომ პირდაპირ გავუშვა ხოლმე თორე ეგენი არაფერს არ გამიხარებენ აქეთ ვაპირებ წვანილების დათესვას იქ აზრი არ აქვს ჯერ ისედაც ძალიან პატარა ბაღია და ქათმები მეწოდებია დამწყდორულები იმაზე ბიტონზე რა
ესეთი გრძელი გაიარე გამოიარე რაღაცა სისულელე და ბალახი გადმომაქ ხოლმე იქით ბალახი როა მოდის და უყრი ხოლმე რა მანდ და მე ცოდებიანი ხარ როგორ დავამწყდიო მაგის გამო და მწვანის დავთესავ აქ აი აქ სიგრძეზე როა ხო და თუ არ დავამწყდია და რაღაცა ღონი არ ვიხმარე ესენი არ გამიჩერებენ ჯერჯერობით კვერცხისდება არ დაუწყიათ არა და უნდა წესით დაეწყოთ უკვე მანდ მამლებია გამოსახშირი 3 მამალია და ერთს დავტოვებ სასაცილო როგორ უნდა დავკლა მხელები არიან ანუ იაპონკები არიან და მშვენივრად კაცო მე რა ლაშას ვეტყვი და მიკლავს ხო და ისე კარგად გადაიფაფხება ტაფაზე თან იმ პატარა ტაფაში ეგრევე ჩაეტევა ხო და იმ ინდაური კი ჯერ პატარა არის მეცოდება და გაიზარდოს ჯერ თან ის არის თეთრი ალამაზი სხვათა შორის ეს პატარა ქათმები ბევრს არ აჭამენ რა მართლა ვარ ხო არ შევარდე და სანამოვლენ 15 წუთით რამე დავაუთობო იყოს მაგრამ მეწარებ აი მე ეს სიზარმაცე ან დღე მომკლავს ან ხვალე კი არა და ღამე აჰა TikTok-ზე ყველაზე სასიამოვნო საღამოს დღეს იმაშვები ხოლმე TikTok-ზე. უი მართლა გადავწყვიტე რომ ყავა არ დავლიო. ეს დღეები ვატყობ რომ საფსხურში აღარ დავლიო, ჩაი სვავ ხოლმე. გუშინ დავლი. გუშინ მივიღე გადაწყვეტილება და ეხლა ვიგეტყვით რატომაც. ანუ რამდენიმე ხნის წინაც ხო თქვი რომ სვავ რაღაცნაირად არ მსიამოვნებს. აი არა რა. აი მას ვიყიდე ერთჯერადები როა ის მომწონს მსიამოვნებს როგორც აი კაკაო მასევსო როგორც ყავა არა ნალექიანიცა მაქვს და უნალექოცა მაქვს და აი ვატყობ რომ სვავ არა რა ხო და დღეს არ დამილევია წეგან ფიქრობდი მოდი მეთქი რა მაინც მოვადუღე გახსოვთ ამაზე რომ დგავდი ხოლმე გახსოვთ და სანამ საქმეებს მოვჩებოდი ათუღდებოდა ხოლმე დილაობით როგორ მახსოვს მე თუ რა მაგალითად რო იყო ყველას გავუღებდი 9 საათზე კარებს გავუშვებდი 4-ვენი წავიდა სკოლაში და მარტო ვიყავი მთელი 6 საათი ხოლმე რამის და უცბად 1 საათში არც კი მაშინ არ მეზარებოდა ხოლმე მივალაგებდი მოვალაგებდი მე დავჭდებოდი ყავაზე მე იმაზე მე იმაზე რა ქვია ტელევიზორს უყურებდი არა არ უყურებდი ფილმებს უყურებდი ხოლმე საჭმელს ვაკეთებდი ფილმების პარალელურად. მოკლედ, ჩემი იყო. ბევრ შეკვეთას ვაკეთებდი ხოლმე დახატულების. ხო და. გამახსენდა ეგ ძველი დრო რა და მე ვთხარი ჩემ თავს რომ არა, მაინც არა ხარ დამლევ, მაინც უნდა გადახვარო, აზრი არ აქვს, ძალითად. არც საჭირო არ არის რომ ამ პერიოდში ყავა დავლიო და ოდესმე თუ მომინდება დავლევ. ან მე ვიყიდი მერჯერადებს. სიამოვნებს ეგენი. ხო და დავლევ. 32 წუთი და 14 და 32. დაახლოებით 15 წუთში წამოვალა შეიქედან და დაახლოებით 20 წუთში აქ იქნება. ხო რა შეეხება ისა წინა დღის წინა ვიდეოები რო ჩავწერე გუშინ არა გუშინ წინ ნინოს რო ვებნოდი მოდი მეთქი შაურმა გამოვიძახოთ მეთქი ხო იცი როგორ დამთავრდა ეგაო ეგ დამთავრდა ისე რომ გადავწყვიტეთ რომ ანუ დედობრივი ინსტინქტი აჯობა და ანუ ის რომ მარტო მე და ნინოს გვეჭამა შაურმა გადავიფიქრებდო რომ მაგრად შემწხვებოდა ივანეს და ბარბარეს გამო ხო და მე თან ჩემი მეორე მე მეუბნეოდა რომ არა რა მოხდა მე მაგრამ არა მე რა გადავწყვიტე და ეხლა 13-ში ვიდიან ბაკურიაში მგონი 13-ში ხო და 13-ში რომ წავლენ და მე და ნინო რომ მარტოკები ვიქნებით მე შევკვეთავთ შაურმას დაამშვიდებული სინდისით გონებით განწყობილებით აი ეს გამოვიდა ქართული დაწერა მათემატიკა დაწერა რაღაცა იმეცადინა კიდე ინგლისური და ეხა მუსიკასია
ბავშვი. ხო მე ეს გქონდა. აი ესენი საყვარელი სათამაშოები. ხო და ეს ახლა მიდის და მოდის, ოღონდ ამეტი არა. ხო, ჩემი კოკიც ამყავდა ჩაყვანილი, დავუსუფთავე კარგად. აი ეს მწვანე რაც ჩანს, აი დაბლა იქ, აი ეს პატარა. ეგ არის აბაზანა, ანუ წყალი უნდა ჩაასხა წესი და ზაფხულში იმაშვება რა, ბანაობს, მაგრამ მაგას ვუსებ ხოლმე, ანუ აი იქით ამხარეს აქვს საჭმლის ისინი რა, აი აქეთ და აქეთ. ორი ცალი რო გთხოვ, იცი. ხო და ეგ არის ერთი წყლის, ერთი ის რა ტრადიციულად რაც აქვს ხოლმე მაგ სახლუკებს. ხო და მაგას ჩაუსხრივში წყალი და აი ვითომ აბაზანაში ჩაუყარე ბოლომდე საჭმელი, იმიტომ რომ ყოველ მესამე დღეს უნდა ხოლმე იმაში რო უყრია და ეხა ეგ ერთი კვირა რო არ მივხედოდეთ, ფიქრიც არ არის, ანუ მე მავიწყდება ხოლმე. და გუში რომ მივხედე და აი რო ხმას გამოსცემს ხოლმე უკვე რო ყვირის ხოლმე ვხვდები რომ შიოდა და ანუ საჭმელი რო უთავდება ხოლმე რაღაცა მაგ დროს გაგკივის. ხო და გუშინ გვიან დაიწყო ეგ რა და მე ჩაუქრე შუქი მეუთხარი. ნინო მოვიდა. მარშუტკას მოყვეტყო. ხო და ჩაუქრე შუქი მეუთხარი დაიძინე ჟენჯი ხმარ გავიკოჭამის მე. ჭამას მეთქი ხვალე დილაზეც მოასწრე ჩაუქრე შუქი წაველი დავწეხი დავიძინე. ოღონდ ხოც შორში გუში 9 საათზე დავიძინე და ისე გემრიელად მეძინა. სად არის ნინო? ხო, ხა ნინო შევათა. აუ, აი ამაზე აქვს. აი ცისფერები ეტყობა აი აქ. ქუდი რომ მოფარია. საკონდიიტეროში აი თეთრი თუ ცისფერი ქუდი ხო იცი? აი ის აქვს ახვეული იმისი ბუწკები რა და ვერ ვაცლი. არა და ესე ცუდად აქვს. ნემსი თუ ნავცადო მერე. ცეცხლით არ მინდა არ გავაშაო მეთქი ვერცხლი. ისე რამდენი ხანი არ ის მიქნია გამიწმენდია. ეს ჯვარი არ შავდება ხოლმე, მაგრამ აი ეს ხატი, თიშობლის ხატი შავდება. ძალიან მომწონს ბოლნური ჯვარი, როდესაც გულზე უკეთია ხოლმე და მეთქი ვიყიდე ის. მოდის ნიკ. დედა მიხანი ფეხსაცმელებს იხსნის. დედა აღარ ეშველა ხა რა საკეთებს მაგისთანას რო აღარ და აღარ შემოვიდა. ხო, მორჩა. რა არის ქუდი ქალი? რა არის? საჭმელი არა გვაქვს. რატო წამოხველი? მამაც უნდა წამოვიდეს ახლა წუთში და. კი ბატონო, მე ხა შენ საჭმელს გაჭმევ. მაგალითად ლობიოს ან ეგეთ რაღაცას და რასაც მამა მოიტანს, იმას მევჭამ. არა. აბა რა? არა, შაურმა. ხენგარი, პილმენი. არა. ნაგეტს. არა. ბურგერი. არა, ქალო, საიდან მოიტანე? კარტოშკა. არა, ნინოსთან ხაჭაპური შეუკვეთე და ცხელი უნდა მოიტანოს. გინდა? ხო და ხა მიდი გამოიცვალე. ვაიმე, საწოლი. აუ რატო არა? საწოლი აალაგე და მეორეთ რო ზამხვდეს, საწოლი შენია ეგე. თუ ფანჯიდან არ გადავყარო, განახებ. დროზე. წესია, მე ხო ქილაგებ ხოლმე. მე ვერ ვასწრებ ხოლმე 1000-ში ერთხელ. და შენ აი აქ იჯექი, სკროლამდი. როდი სკროლამდი.
დროზე. მივაჩმორე. რა არის? უფროსმა მომწერა ჯანია, ვაგი. ვაიმე, ჩემი პრინცესა მომიყვანი აქ. როგორი? შენთან იწვა თუ ბარბარესთან? ბარბარესთან. დასვი. დავაგდოთ. გამარჯობა, დედას ბრიალა. ნახე რა, როგორი ლამაზია, ნახეთ როგორი ლამაზია. ნახე როგორი პრინცესა არის. გოგო. რატოა გაგდეს დედას გულობა საწოლიდან, ჰა? მოდი, გასწორდი? ეს არის ჩემი პანტერა. ნახეთ რა ლამაზია ხალხო. შენ გინაცვალე, გოგო. ჩემი ქალბატონია ეს. ჩიმოლამაზო. კრუტუნი. კატის კრუტუნი არის რელაქსაცია. წაველი ხალხო. სადაც არის მოვა ხაჭაპური. კარგად.